ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი თანამდებობის დატოვებას არ ფიქრობს. Სპორტის ministris განცხადების საპასუხოდ ზვიად სიჭინავა ამბობს, რომ ის ამ პოსტზე 2015 წლამდე არჩეული და რიგარეში არჩევნების დანიშნას არ აპირებს. Განცხადება ფედერაციის პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ გააკეთა და მას უკვე უპასუხა სპორტის ministrმა. Თემაზე ბექამ ჭედიშვილი მუშაობს. ბექამ, რა უპასუხა ministrმა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს? Როგორც ლევან ყიფიანმა განაცხადა, მას ზვიად სიჭინავას მიმართ კონკრეტული მოთხოვნა არ ქონია, რომ მას ჩაეტარებინა რიგარეში არჩევნები. ყიფიანის განცხადებით მან უბრალოდ რეკომენდაცია გაუწია სიჭინავას ამის შესახებ და როგორც ყიფიანი აცხადებს, ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ სიჭინავას მიმართ რეკომენდაცია, მას შეხვედრები გამართა სხვა სპორტული ფედერაციის წარმომადგენლებთან და მსგავსი რეკომენდაციებით მიმართა. რაც შეეხება კიდევ ერთ კითხვას, რომელზეც დღეს უპასუხა ლევან ყიფიანმა, ის იყო აპირებს თუ აქვს თუ არა რაიმე ბერკეტი სამინისტრო რომ რიგარეში არჩევნები ჩაატაროს ფედერაციის ნებართვის გარეშე. მსგავსი ბრალდებით მიმართა დღეს ზვიად სიჭინავა ლევან ყიფიანს. ყიფიანმა ამ თემაზე განაცხადა, რომ სამინისტროს ამაზე არანაირი ბერკეტი არ აქვს და გადაწყვეტილება მხოლოდ და მხოლოდ რიგარეში არჩევნების ჩატარებაზე უნდა მიიღოს ფედერაციამ. რომელმა ფედერაციამ უკვე მიიღო დანიშნა ეს არჩევნები, ზოგი ფიქრობს, ზოგი არ დანიშნოს, ალბათ ასე რომ ეს ჩვეულებრივი მუშა პროცესია, მე აქ ინტრიგას ვერ ვხედავ. ანუ კონსულტაციები ყველა ფედერაციის კონტროლერებთან გაგრძელდება მომავალში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ სპორტი გახდეს დეპოლიტიზირებული, განთავისუფლდეს ზედმეტი წნეხისგან და არ მოხდეს სპორტზე რაიმე კონტროლის დაწესება რომელიმე პირეუნებებისგან. სამინისტროს არანაირი ბერკეტი არ აქვს, რომ დანიშნოს რიგარეში არჩევნები კონკრეტულ ფედერაციებზე. ეს არის ალბათ გაუთვითნობიერება და არც უნდა საქმეს. Mă შეგახსენეთ, რომ განცხადება დღეს ზვიად სიჭინავამ გააკეთა, ის აცხადებს, რომ არ აპირებს თანამდებობის დატოვებას და რიგარეში არჩევნებს არ ჩაატარებს. შეგახსენებთ იმასაც, რომ ზვიად სიჭინავა რიგარეში არჩევნებით 2011 წელს აირჩიეს და მას ვადა აქვს 2005 წლამდე. ეს ბექამ ჭედლიშვილი იყო.